დილამშვიდობისა, ეს საზოგადოებრივია, თქვენ უყურებთ გადაცემას პირადი ექიმ Mari Malazonia-ს სურდოთარგმანით. როდესაც ჩვენ წარმოვიდგენთ ჩვენს ადგილს სამყაროში, შეიძლება ძალიან შეგვეშინდეს კიდეც, იმიტომ რომ სამყაროსთან შედარებით ადამიანი ზოგჯერ ერთი პატარა წერტილია, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი წერტილი, რადგან მას აქვს ინტელექტი და მას შეუძლია შემეცნება. როდი შეიძლება დაზარალდეს ჩვენი შემეცნების უნარი, როგორ ყალიბდება, როგორ ვითარდება, არის თუ არა მნიშვნელოვანი სხვადასხვა დაავადება, რომელსაც ჩვენ გადავიტანთ, ან არის თუ არა მნიშვნელოვანი ასეთ შემთხვევაში ასაკი. მოგლეთ, ყველა საკითხი, რაც შემეცნებას უკავშირდება, არის დღევანდელი ჩვენი საუბრის თემა. მანამდე კი აუცილებლად უნდა შეგახსენოთ, რომ ჩვენ ვუძღვებით კამპანიას აირჩიეთ ჯანსაღი ცხოვრების წესი პირადი ექიმის რჩევით და ვუფრთხილდებით გარემოს, ვუფრთხილდებით საკუთარ ორგანიზმს და ვცდილობთ დავზოგოთ წყალი. ამისკენ მოგიწოდებთ თქვენს. დილამშვიდობისა თეა. შესაბამისად ჩვენ გვაქვს ვიქტორინა, ხომ ასეა? რა თქმა უნდა და მოგიწოდებთ რომ დაიმახსოვროთ და რა თქმა უნდა გამოიყენოთ ჩვენი რჩევები ყოველდღიურ ცხოვრებაში და იმის გადასამოწმებლად და თქვენი მოტივაციის ასამაღლებლად. ყოველ პარასკევს ჩვენ გვაქვს სახალისო გათამაშება და პირველი მაყურებელი და Facebook მომხმარებელი, რომელიც დაგვიკავშირდება და სწორ პასუხს გასცემს ჩვენი ვიქტორინის შეკითხვას, მიიღებს ჩვენგან საჩუქარს. ეს არის ქსოვილის ჩანთა, პოლიეთილენის ნაცვლად, ეს არის პლასმასის ნაცვლად, მინის ბოთლი და ეს არის მეტალის ნაცვლად თხის კოვზი. შევთანხმდეთ, რომ ჩვენი მასალა არის მეგობრული გარემოსადმი, უსაფრთხო თქვენი სურსათის და შესაბამისად თქვენი ჯანმრთელობისათვის. ერთად მოვისმინოთ ვიქტორინის პირობა და დავზოგოთ წყალი. კანის მოვლა ზაფხულში. კანის გამოშრობის მიზეზი შეიძლება გახდეს გენეტიკა, კანის ან შინაგანი ორგანოების დაავადება, გარემო, წყლის არასაკმარისი მიღება, ხშირი დაბანა, ცხელი შხაპი, კოსმეტიკური და ჰიგიენური საშუალებები. ოფლიანობის შესაძლო მიზეზებია: სხეულის მაღალი ტემპერატურა, ცხელი გარემო, სტრესი, ფიზიკური დატვირთვა, ჰორმონული დისბალანსი, საკვები. უნდა გამოვიყენოთ ანტიპერსპირანტები მხოლოდ ოფლდენის შესაჩერებლად, მაგალითად, კვირაში ორჯერ, ძილის წინ შხაპის მიღების შემდეგ. დეოდორანტები მხოლოდ უსიამოვნო სუნის წინააღმდეგ, ყოველდღე წინასწარ დაბანილ კანზე. სიცოცხლის გახანგრძლივება და არა გადამდებ დაავადებათა თავიდან აცილება შესაძლებელია სწორი კვებით, რეგულარული ფიზიკური აქტივობით, თამბაქოზე უარის თქმით. აირჩიე ჯანსაღი ცხოვრების წესი პირადი ექიმის რჩევით. ჩვენ როგორც შევთანხმდით ჯანსაღი ცხოვრების წესის ფაქტორების დანერგვას ვცდილობთ ცხოვრებაში და ამისათვის უპირველეს ყოვლისა გვჭირდება შემეცნება. მაგრამ შემეცნება არის ჩვენი ტვინის განსაკუთრებული უნარი და რამდენად მზად არის ტვინი ამისათვის აუცილებლად უნდა შეამოწმონ სპეციალისტებმა შეაფასონ სხვადასხვა დაავადების თუ ჩვენი ფიზიოლოგიური მდგომარეობის კონტექსტში. დღეს ჩვენ ამ თემაზე ვსაუბრობთ ჩვენ სტუმართან ერთად, რომელიც გახლავთ ნევროლოგი, მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი, თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის პროფესორი ქალბატონი მარინა ჯანელიძე. დილამშვიდობისა ქალბატონო მარინა. დილამშვიდობისა ქალბატონო მარი. ყოველთვის მიხარია თქვენი სტუმრობა, იმიტომ რომ თქვენ ჩვენი გადაცემის ძალიან ერთგული მეგობარი ბრძანდებით, აგერ უკვე 9 წელია და ძალიან მნიშვნელოვან თემაზე ვსაუბრობთ. როდესაც ვლაპარაკობთ შემეცნებაზე, ცოტა რთულ ტერმინს ხმარობთ ხოლმე, კოგნიტიური ფუნქცია. თუმცა მოდით დღეს ეს ტერმინი ნაკლებად ვიხმაროთ, იმიტომ რომ დიახ, უფრო გასაგები იყოს მაყურებლის. დიახ. და ამავე დროს უთხრათ მაყურებელს, ჩვენ ამითი ვიბადებით, ეს უნარი გამომუშავდება, ეს ტვინის განუყოფელი თვისება, მისი ფუნქცია თუ რაშია საქმე? ეს არის მოგესალმებით, ერთი ძალიან მიხარია, რომ ასეთ მნიშვნელოვან საკითხზე საუბრობთ, რადგან შემეცნების გარეშე ჩვენ არ ვიქნებით ადამიანები, homo sapiens, ვიქნებით ისინი, რაც თქვათ, დადიან ტყეში, დელოზე, სამწუხაროდ. დღევანდელ ცივილიზებულ კაცობრიობა გადასული რაღაცნაირად ავტომატიზირებული ცხოვრების რეჟიმზე და შემეცნება როგორც აზარალებს ეს შემეცნებას? არა, პირიქით და შემეცნება უკვე აღარ არის ისეთი პრიორიტეტული. მე არ ვლაპარაკობ გამორჩეულ და ერთეულებს. ზოგადად ვამბობ, აი პოპულაციისთვის, მოდით ასე ვთქვათ, საზოგადოებისთვის. რაღაც ავტომატიზირებულ მithumetes, ეხლა mithumetes ტექნოლოგიები ისე განვითარდა, რომ ადამიანს თვითონ რო რაღაცა შეიმეცნოს, აღარ აქვს ბევრი საჭიროება. სწორედ ეს კითხეთ, აზარალებს ეს შემეცნებას ეს პროცესი? აუცილებლად, ეს აზარალებს შემეცნებას. და ამიტომ უნდა ეს შემეცნება ჩვენი კონტაქტი სახით სახესთან, პირისპირ, ბუნებასთან, წიგნთან, არა გამზადებული თქვათ ინფორმაციის მარტო ჩაყლაპა
არამედ რაღაცის შემეცნება. ეს არის ის, რითაც ჩვენ განსხვავდებით ყველასაგან და ეს უნარი ადამიანს აი ბავშვობიდან ასე ვთქვათ თანყვება, მაგრამ ის უნდა განმავითაროთ. ეს არავითარ შემთხვევაში არ არის ის, რომ აი ადამიანი იბადება ამ უნარით და ეს უნარი მას გაყვება ერთი და იგივე მთელი ცხოვრების მანძილზე. ჩვენ თუ ის არ განმავითარეთ, მაშინ რასაკვირველია ჩვენი პოტენციალი შემეცნების გარკვეული ასაკის შემდეგ და იმ ასაკშიც ძალიან ნაკლები იქნება. ამის ახლა ძალიან კარგი მაგალითია, თქვენ ალბათ მოგეხსენებათ, ერთი და იგივე იყო ცნობილი ესეთი ექსპერიმენტიც არ იყო. ტყუპები, ერთი კვერცხუჯედის ტყუპები, როცა ერთი მოხვდა ერთ გარემოში, ერთი კვერცხუჯედი ნიშნავს, რომ აბსოლუტურად ერთნაირი გენეტიკის ადამიანი, აბსოლუტურად. მოხვდა ერთი ერთ გარემოში და მეორე მოხვდა მეორე გარემოში და მათი ფენოტიპი, ანუ ის, რასაც ისინი წარმოადგენდნენ საზოგადოებაში, იყო აბსოლუტურად განსხვავებული გარემოსთან მიმართებაში, გარემოთი განპირობებული. აი ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ყოველთვის უნდა ვეცადოთ, რომ ეს პოტენციალი გავზარდოთ და გამავითაროთ, არ უნდა შევწყვიტოთ ჩვენი შემეცნება, მაგრამ ეს იწყება ბავშვთა ასაკში, რასაკვირველია. ეს იწყება ბავშვთა ასაკში, ბავშვი დაბადებიდანვე. როდესაც მას პირველი სათამაშო უჭირავს, ეს უკვე რაღაცას უყურებს, ჯერ ალბათ ფერს არჩევს, ახლა მე ამ საკითხებში ვერ ჩავერევი, თქვა პედიატრიული განვითარების ნევროლოგია არის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში შემეცნება იწყება ბავშვის დაბადებიდან ძალიან მალე. ოსვაში ამის გაყოფა არ შეიძლება. ოღონ ეს უნდა ხელი შეუწყოთ და სწორად უნდა წარმართოთ. აი ეს არის მთავარი ბავშვობაში. რეალურად ეს არის სამუშაო პროცესი, აუცილებლად, რომელიც ბუნებრივ მონაცემს განავითარებს ამ პირიქით. ამ ბუნებრივ მონაცემს დაგვაკარგინებს იმის მიხედვით, ჩვენ როგორი დამოკიდებულება გვექნება. მაგრამ მე მინდა დაგისვათ კითხვა, რომელიც აუცილებლად სწორედ თქვენი კომპეტენციის ფარგლებშია. ფიზიოლოგიურად რა ემართება შემეცნებას თუ განვიხილავთ ადამიანის ცხოვრებას როგორც რეტროსპექტივას და მეორე მხარე შეიძლება თუ არა ჩვენი შემეცნება შეცვალოს დაავადებამ ან დაავადებებმა შეცვალონ ანუ გადატანილმა დაავადებებმა რომელიც მაგალითად სისხლძარღვოვანი ბუნების არის იგივე სიმსივნური ბუნების არის და ასე შემდეგ მოდით დეტალურად გავარჩიოთ ეს საკითხი ჯერ ფიზიოლოგიურად გითხარით რეტროსპექტულად ადამიანის ცხოვრებას მოგახსენებთ ეხლა ნუ ფიზიოლოგიურად ჩვენ ბერდებით რაც არ უნდა მოვინდომოთ რაც არ უნდა ვეცადოთ რომ კარგად გამოვიყურებოდეთ ჩვენ გვემატება წლები ეს არის გარდაუვალი ასეთ ნეირობიოლოგია რომ ჩვენ ბერდებით სიბერე ეს არის ყველა ფუნქციის დაქვეითება ხო ეს არის ბუნებრივი ასევე ფუნქცია უქვეითდება თავის ტვინსაც ხო ჩვენ ამას ვერცად ვერ გავექცევით და ნუ აი ანატომია და ფუნქციას თუ დავაკავშირებთ ფუნქციის დაქვეითება გარკვეულად აისახება სტრუქტურის შემცირებაში უფრო დაბლები ხდებით უფრო წოდაში ვიკლებთ და ტვინი ცოტა პატარავდება ზომაში ეს არის ბუნებრივი და ეს არის ასე ვთქვათ სიბერე მაგრამ არის ნორმალური სიბერე, ნორმალური დაბერება. რასაც ახლავს იცით ახლა გარკვეული ისეთი აი ასაკობრივი გულმავიწყობა, მოდით ესე დავარქვათ მას. ძალიან ადვილად გასაგებია რა არის და არის კიდე უამრავი პათოლოგია, ტვინის პათოლოგია, რომელიც ნორმალური დაბერებისაგან სრულიად განსხვავებულ პატერნს ანუ მოდელს გვთავაზობ ჩვენ სიბერეს რომელიც არის პათოლოგიური და ნაადრევი დაბერების ეს პათოლოგიური სიბერე პათოლოგიური მეგულისხმობის შემეცნების თვალსაზრისით გამოწვეულია ძალიან დიდი ჯგუფით ნევროლოგიური დაავადებები მოდით აი ამ დაავადებებზე დეტალურად ვისაუბროთ მაყურებელი გვერდება დილამშვიდობისა გისმენთ დილამშვიდობისა ქალბატონო მარი მოგესალმებით თქვენ და თქვენს სტუმარს ასეთი შეკითხვა მაქვს 80 წლის მამაკაცო ძილიანობა აქვს ძალიან მთელი ღამე ძინავს დღე აი დაჭდება სკამზე და კიდევ ძილი აქვს რა ისე რომ სხვა პრობლემები ახლა ნორმალურად აზროვნებს კითხულობს არაფერი პათოლოგია არ არის ამ კუთხით და რასთან დაკავშირებული ტვინთან დაკავშირებული იქნება ეს პრობლემა თუ რასთან მაინტერესებს კი ბატონო დიდი მადლობა შეკითხვისთვის ჩვენ სხვათა შორის როდესაც ძილზე ვსაუბრობთ ხოლმე ძალიან ხშირად გვაქვს ეს საკითხი ასაკობრივ ჭრილში განხილული და იმასაც ვსაუბრობთ ხოლმე სხვადასხვა ასაკში ადამიანისათვის ფიზიოლოგიურად როგორ არის საზღვრები დადგენილი საათობრივად რამდენი ხანი უნდა ეძინოს მაგალითად ჩვილები რომლებიც მხოლოდ საჭმელად იღვიძებენ და სულ ძინავთ და ასე შემდეგ მაგრამ 80 წლის მამაკაცის შემთხვევაში კონკრეტულად რომ ვუპასუხოთ იცით აი ჩემი შთაბეჭდილებით რასაც ქალბატონი ბრძანებს შესაძლებელია ეს ძილიანობა
გამოწვეული იყოს გარკვეული სისხლის მიმოქცევის ინტენსივობის შეფერხებით. ახლა ეს რატომ ხდება ხშირად? აი მე მარტივად გეტყვით. ჩვენთან რაღაცა გავრცელებულია გარკვეული შეხედულება, რომ წყალს თუ მივიზრდეთ დიდი რაოდენობით, წნევა მოგვემატება. თქვენ ალბათ ეს ხშირად ხდება. ამიტომ ხშირად ადამიანები ზღუდავენ სითხის მიღებას. ასაკში უნდა დავლიოთ დიდი რაოდენობით სითხე. რამე თუ სითხის მიღების შემდეგ სისხლი უფრო თხელი ხდება, მე მინდა რომ ძალიან გასაგებად წარმოიდგინოს ჩვენმა მაყურებელმა და თხელი სისხლი წვრილ კაპილარებში, რომელიც ტვინს კვებას ადვილად მოძრაობს და თუ სისხლი კარგად მოძრაობს, ტვინის ნივთიერებათაცლა უფრო აქტიურია და უფრო ფხიზლად ვარ. თუ ჩვენ სქელ სისხლს ვამოძრავებთ, რომელიც რო შევადროთ, აი კისელის კონსისტენციის არის. ის იმ წვრილ კაპილარებამდე, წვრილი ისეთი კაპილარი არის, თავისთავად ყველაზე წვრილი სიზარღვი ვერ აღწევს და ამიტომ ტვინის მეტაბოლიზმი ქვეითდება და ტვინს არ აქვს თავისი არანაირი ჟანგბადის, ასე ვთქვათ, მარაგი. თუ სისხლი არ მივიდა ტვინამდე, ის ნელ-ნელა ფუნქციას, ასე ვთქვათ, აქვეითებს და ძილიანობა არის ამის პირველი ნიშანი. ამიტომ ხშირად თუ პაციენტი დიდი რაოდენობით სითხეს დალევს, დაახლოებით 2 ლიტრ-ნახევარი, 3 ლიტრი დღეში. ზაფხულში და თითოეული გრადუსი ტემპერატურით მომატებაზე კიდე 1 litrით მეტი უნდა გავლიოთ. ამიტომ მაშინ შესაძლებელია, ხა მე უბრალოდ ყველაზე ისეთ მარტივ მექანიზმს ვაძლევთ, რომ ძილიანობა მნიშვნელოვნად შემცირდეს. თეა გვაქვს შეკითხვები, როგორც მიხვდე? შეკითხვები გვაქვს ძალიან ბევრი ახალგაზრდა ჩვენი Facebook მომხმარებლებისგან, დაახლოებით 45-55 წლის ასაკის ესეთი შეკითხვა, მეხსიერების გავარესებასთან დაკავშირებით. ანუ გვიჩვევიან, რომ გვავიწყდება ნივთები სადავდეთ, თქვათ, ტელეფონის ნომრები, სახელწოდებები, სახელები, მოვლენები. ეს ყოველთვის მიუთითებს პათოლოგიაზე თუ რის ბრალი შეიძლება რომ იყოს? ეს არის ასევე ჩვენ ქვეყანაში გავრცელებული მითი, რომ ახალგაზრდებს მეხსიერება უქვეითებათ. ეს არის ნევროტიზაციის შედეგი. ჩვენი ახალგაზრდები ანუ მარტივად გითხარით? ნევროზი ყველა მისის, აი დაძაბული ცხოვრების წესი. ჩვენ ახალგაზრდებს აქვს ორი მდგომარეობა. ან არ მუშაობენ და უკასრავად და უსაქმურებელია, ან იმდენს მუშაობენ და იმდენ შრომობენ, რომ უამრავი სამსახური, უამრავი ინფორმაცია დღეში 20 საათი სამსახურში ყოფნა, მე მგონი თქვენს არავის არ გეკვით. ამ დროს ადამიანის ტვინს აქვს თავისი რესურსი, რა ინფორმაცია შეუძლია მიიღოს და ყველაფრის დამახსოვრება არავის არ შეუძლია. და როდესაც ეს ტემპი ინფორმაციის შემოსვლის მეტია, შენს ოპერატიულ მეხსიერებას რაც შენ შეგიძლია დაიმახსოვრო, იწყება რაღაცების დავიწყება და ჩვეულებრივი ბუნებრივი მოვლენა. სწორად რომ ვიცხოვროთ, აი მათმა ვინც ასე მუშაობენ, სწორად ცხოვრება რაც ქვია, აი ჯანსაღი ცხოვრების წესი ქალბატონო მარი. ცოტა ივარჯიშონ, ცოტა ჰაერზე გავიდნენ, ცოტა ხანდახან მეგობრებთან გაერთნონ. დამერწმუნეთ რომ მეხსიერების პრობლემა არ ექნებათ. ეს არის დაძაბული ცხოვრების შედეგი, მეტი არაფერი. სხვადასხვა ძალიან საინტერესო კლასიფიკაცია, რომელიც ქალბატონმა მარინამ ძალიან კარგად იცით და დამეთანხმება, მნიშვნელოვანია მაყურებელს შევახსენოთ. ფრიდმანმა გასულ საუკუნეში თქვა, რომ არიან ადამიანები A-ტიპის, B-ტიპის და ასე შემდეგ და თქვა, რომ აი A-ტიპის ადამიანები, რომლებიც გაუთავებლად მუშაობენ და ზედმეტად დაძაბულები არიან, ყველაფრის ეშინიათ, კარიერული წინსვლის შემთხვევაში აქვთ ყოველთვის წარმატების მოლოდინი, გამოსასაბარებენ აუცილებლად 5-იანზე უნდა ჩააბარონ და ასე შემდეგ. ასეთი მდგომარეობა იმდენად ცვლის მათი ცხოვრების წესს, რომ ამ ადამიანებისათვის დასვენება უკვე ტვირთია, ვერც საკუთარ თავს პატიებენ, ვერც სხვას პატიებენ და საბოლოო ჯამში ეს აისახება მათ ჯანმრთელობაზე და ახალგაზრდა ინფარქტიანების კატეგორია, როდესაც გამოყოს, აღმოჩნდა, რომ სწორედ ამ ჯგუფში იყო ყველაზე მაღალი მაჩვენებელი, ანუ მიოკარდიუმის ინფარქტი ახალგაზრდა ასაკში გადატანილი. უშუალოდ აუცილებლად უნდა გავეთვალისწინოთ, აი ჯანსაღი ცხოვრების წესი აუცილებლად გულისხმობს მონაცვლეობას დატვირთვის. ეს არის შრომა, დასვენება, ფიზიკური აქტიურობა და ჩვენ სამწუხაროდ ამას არ ვიცავთ. გვაქვს უკიდურესობები. ან ძალიან ბევრს ვისვენებთ იმდენი, რომ უკვე ტვინი ცხიმით იფარება და ან კიდე იმდენ შრომობთ, რომ უკვე ტვინს აცოდავს, ესე იგი უნარი არ აქვს, რომ განთავისუფლდეს ტვირთისაგან. ამიტომ ეს უნდა, აი ეს არის ჯანსაღი ცხოვრების. ეს არის ჩვენი რეალობა ქალბატონო მარინა. ეს უნდა გადართვა უნდა შეგვეძლოს მე პროცესების და ერთი რამე მე მინდა ყველას უბრალოდ მოუწოდო. ჩვენ პრობლემა უნდა დავტოვოთ იქ, სადაც ის პრობლემა თავდება. არ შეიძლება პრობლემებით ეს საკანონმდებლო ტრეინინგის უნდა გქონდეს, ხო? პრობლემა სამსახურის არ უნდა გაწავიღოთ სახლში და სახლის პრობლემა არ უნდა მოვიტანოთ სამსახურში. ამას ქვია მენტალური პროცესების გადართვა. მე იქ ვამთავრებ ამ საკითხს, იმას ვივიწყებ და მე მოვდივარ თქვენთან. მე თქვენსაც ვივიწყებ და გადავთავ ჩემ ტვინს. აი მას უნდა ბავშვობიდან ტრეინინგი.
ჩვენთან რომ მოდიხართ დავიწყებული პრობლემებით ეს მომწონს, მაგრამ ჩვენ არ გვინდა რომ დაგავიწყდეთ. მაგრამ მე პრობლემა ეს ყველა წარმატებული, აი პროფესიაში წარმატებული ადამიანს ესე უნდა ცხოვროს. მაყურებელი გვერდება დილამშვიდობისა გისმენთ. გისმენთ. ეთერში ხართ. ალო. გისმენთ ხალბატონო. გამარჯობა. გამარჯობა ხალბატონო. გენესწრება 85 წლის. დიახ. მაქვს დაშინელი უძილობა. დიახ. ადრე მივეჩვიე ძილის წამალს, ეხლა გადავაგდა ერთი თვია. რომ აღარ მინდა დავლიო ძილის წამალი და ისეთი უძილობა მაქვს, ისეთი რომ ღამეში ხან-ხან 1-2 საათი მძინავს. დანარჩენი ეხლა პედაგოგი ვარ მომქმედი და მუშაობ ყოფნის ეს 2-3 საათი ძილი, მაგრამ ხან-ხან ესეც არ მძინავს. დიახ. რა ვქნა? კი ბატონო. დიდი მადლობა შეკითხვისთვის. ძილს უზარმაზარი ფუნქცია აქვს. ეს არის უზარმაზარი პრობლემა სხვათა შორის. და ასაკში ადამიანებს მინდა გითხრათ, რომ საერთოდ ნაკლები ძილი სჭირდებათ და ნაკლები ძილით არიან ასე ვთქვათ ჯანმრთელები. 2 საათი საკმარისი იქნება. 2 საათი იცით რა არის? თუ კარგად გნოს ქალბატონი თავს ახლა ხანდახან ჩვენ უფრო მეც ფორი აქვს, აი არ მძინავს, ვიდრე ვთქვათ ეს რეალურად არის. ახლა ჯერ ერთი რამე პრობლემა არის. არ შეიძლება უცებ ძილის წამლის გადაგდება. რაღაცნაირად დოზა უნდა შემცირდეს. იმიტომ რომ ერთ დღეს დამთავრება ძილის წამლის ყოველთვის იწვევს უძილობის განვითარებას. ამიტომ ალბათ ნელ-ნელა უნდა შევამციროთ და მე ეს არის ოქროს წესები, რომ ძილის წინ თუ ადამიანი სუფთა ჰაერზე გაისეირნებს. აი უბრალოდ 1-40 წუთი ადამიანი რომ გარეთ გაიაროს ძილის წინ, დარწმუნებულივარ ძილი მოწესრიგდება. 7 ესეთ გრილ ოთახში დაიძინებს, გარკვეული თქვათ ჰაერი იქნება ოთახში. ეს არის ერთ-ერთი ძილის ჰიგიენა, რომელიც ყველამ უნდა გაითვალისწინოს და მე იცით რა არის, ნუ გვაქვს ხშირად არის რომ აი ვერ ვიძინებ 2 საათამდე. თუ ვერ იძინებს 2 საათამდე, ნუ დაიძინებს. ყველას თავისი ძილის რიტმი აქვს. შეიძლება მაშინ ცოტა გვიან გაიღვიძოს. აი ამას ნუ ვებრძვით, მით უმეტეს ახლა ასაკში, მაგრამ საერთოდ ძალიან დიდი რაოდენობა არის ადამიანებისა, რომლებიც ასაკში ძალიან მიჩვეული არიან მედიკამენტებით ძილის მოწესრიგებას და ასე თუ როდესაც წლები ადამიანი ძილის მედიკამენტს სვამს, ასე ადვილად მისი გადაგდება არ არის, ადვილი არ არის უბრალოდ. უნდა დოზა შევამციროთ და რაღაცა ფიზიკური აქტივობით უფრო ნაკლებად სერიოზულ პრეპარატზე გადასვლით ჩავანაცვლოთ, იქნება რაღაცა გამოგვივიდა. ანუ შუალედური პერიოდი მე ახლა დღეს შემოვიდა, ბაზარზე სხვათა შორის არის ძალიან დიდი რაოდენობა პრეპარატებისა, რომლებიც ძილის ნორმალურ ბიოლოგიურ ცირკადულ რიტმს აწესრიგებს. აი იმ პრეპარატების გამოყენება ეს არ არის მედიკამენტი, რეალურად ეს არის ის რაც რითაც ტვინი იძინებს. აი ეს პრეპარატები დღეს ეგრეთ წოდებული ადაპტოგენებია, რომლებიც შესაძლებელია პაციენტებმა გამოიყენონ ამ შემთხვევაში. დილამშვიდობის გისმენთ. დილამშვიდობის მოგესალმებით. გამარჯობა. ძილის შესახებ მინდა გითხრათ. ეხლა დიდი ძილის მოყვარული არ მეყავი, მე პროფესიის მუსიკოსი ვარ. და შემოძლო გვიანამდე ყოფილიყავი და გვიან ჩემს პროფესიას დავამთავრებდი და მეცადინეობას, მე კითხვა შემეძლო სადღაც 2 საათამდე და დღემდე ისე ვარ. და ძილის ადრე თუ არ 9 საათზე მაინც ვეზუდები ნორმალურად. ძალიან სტუბუკად. აი ეს ახლა რა თქმა უნდა 20-30 წლის არაფერი ნახევარ საუკუნეს გადაცილებული ვარ. მაგრამ რომ ვიგვიდე ჩემი ორგანიზმი მაგ დაძაბული მტკივა ყველაფერი, თავბრუს ხვევაცა მაგ აი ძილის უკმარისობა კი არა მაქვს, მაგრამ ხალი რო დახუჭო ისე დავიძინებ, არ ვიცი რა მემართება. რამოდენიმე თვის უკან რაღაც საშინელი თავბრუხები მქონდა, უცბად ამემართა ძილის რო ავდექი, მე ექიმთა ოჯახიდან ავარ და ვიცი მამასგან რომ ადგები უცბად არ უნდა ადგე და არ ვდგები ასე ნელ-ნელა წამოვდგები ხოლმე. რო ავდექი ყველაფერი დატრიალდა. ეს ის მივედი ექიმთან რაღაც დანიშნულებები მომცადა მითხრეს საჩარა ლაპარაკობ ბაბათი ეს ჩქარა მოვასრო და მითხრეს რომ ჟანგბა რო თამიდეს ანალიზი არსებობს ესეთი ჟანგბადის დაკრებობა არის ის პრეპარატები დამენიშნეს რომ რაც იყო რა მნიშვნელობა და კი მომიხსნეს მაგრამ აი ეს შეგრძნება რომ საშინლად ძილოთა ვარ დაძაბული ვარ სულთან ივა თითქოს აი ეს რო გაიღვიძე ხომ სუბუკაც უნდა ვიყო კი ბატონო დიდი მადლობა შეკითხვისთვის ჩვენ გავიგეთ ყველაფერი ძალიან ხშირად როდესაც მაყურებელი გვირეკავს ხოლმე მსგავსი ჩივილებით ანუ თითქოს ძინავს ზოგჯერ ზედმეტი ძინავს და აქვს დაღრილობის შეგრძნება უსიამოვნო შეგრძნებით იღვიძებს
იცით რა შეესაბამეთ ალბათ უნდა მკითხოთ ხომ არა რაღაცა რა დამას ნორმალურად ქონდა ეს მანამდე ასეთ შემთხვევაში ხშირად აი ცხოვრებისეული რაღაცა სიტუაციები ემოციური დაძაბულობა გარკვეული პრობლემები ხშირად იწვევს საერთოდ აი რო იტყვიან ძილის სტრუქტურაში ცვლილებას იმიტომ კი არა რომ ძილი შეგვისვლა იმიტომ რომ ადამიანს ხშირად რაღაცა გარკვეული დეპრესიული მომენტები შეიძლება სიტუაციიდან გამომდინარე აღმოცენდეს და ამან შეუშალოს ძილის ნორმალურ სტრუქტურას ხელი ან და იგივე დაძაბულობამ ხანდახან გარკვეული ზომაზე მეტი გადაღლა ძილის სტრუქტურაზე შეიძლება ასევე აისახოს ასე რომ ამას გარკვეული დაზუსტება უნდა და რაც შეეხება თავბრუხებას ის ალბათ იყო ესეთი paroksizmური თავბრუხების შეტევა რომელმაც გაიარა და ჟანგბადის უკმარისობის დადგენა შეგვიძლია არა ეს არის ესეც რაღაცა აბსოლუტურად მარტო ქართულ რეალობაში ადგენენ ჟანგბადის უკმარისობას მეტი მე არსად არ გამიგი არცეთ ქვეყანაში რომ ჟანგბადი აგდეს ტვინს თუნდაც თუ რაღაცა სერიოზული ოკლუზია არ არის რაღაცა იშემი არ არის ასეთი რამე არა ნამდვილად ეს ჩვენ გვაქვს ახლა ძალიან საინტერესო სიუჟეტების ციკლი. დღეს გადაცემაში 3 ასეთი სიუჟეტი გვაქვს. ჩვენს მაყურებელს ახსოვს რუბრიკა ქართველი ექიმები უცხოეთში. თბილისში ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება ჩატარდა. ყველა ნევროლოგს ყოველ შემთხვევაში ცადეთ და მოუყარეთ ერთად თავი და მათ შორის უცხოეთში მოღვაწე ქართველ ექიმებსაც. მოდით ვნახოთ ყველა ეს ისტორია, რომელიც ჩვენთან სიუჟეტების სახით არის და შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი. თავისკივილი და კერძოდ შაკიკი სოფლიოში და საქართველოში ძალიან გავრცელებული დაავადებაა. ეს ავადმყოფს არ კლავს, მაგრამ შეტევითი ხასიათის თავისკივილს იწვევს პირღებინებით, გულისრევით, რაც ადამიანის ცხოვრების ხარისხს ძალიან აკნინებს. სამწუხაროდ ესე იყო, რომ მრავალი წელი საქართველოში შაკიკი სერიოზულ დაავადებად არ განიხილებოდა და შესაბამისად ექიმიც, თვითონ ავადმყოფიც ამ დაავადებას ყურადღებას არ აქცევდა. დასავლეთში უკვე დიდი ხანია ცნობილია, თქვა 15 წელიწადია, 20 წელიწადია, ეს ყურადღების არ მიქცევის პროცესი იქაც ცნობილია. მაგრამ ნელ-ნელა ჩამოყალიბდა ის ცოდნა, რომ შაკიკი არის ისეთივე ნეირობიოლოგიური დაავადება, როგორც თქვა სხვა. და რომ ამისთვის არსებობს სერიოზული წვავე თუ პროფილაქტიკური მკურნალობა. წამლების რაოდენობა იზრდება და რაც მთავარია, ეს ცოდნა ჩვენი ჯგუფის და საქართველოს თავისკივილი საზოგადოების ხელშეწყობით ძალიან მალე ჩამოდის საქართველოში. საქართველოში უკვე შაკიკი ისევე განიხილება როგორც ნეირობიოლოგიური დაავადება, როგორც დასავლეთში. შექმნილია რამოდენიმე თავისკივილის ამბულატორია, თავისკივილის ცენტრი, სადაც შაკიკს ისევე სწორად მკურნალობენ, როგორც მთელს მსოფლიოში. სამწუხაროდ ეს ცოდნა შემოიფარგლება ჯერ დიდი ქალაქებით, უმთავრესად თბილისით. საქართველოს თავისკივილის საზოგადოების ძირითადი ამოცანა შემდეგი 10 წლის განმავლობაში იქნება ის, რომ ეს ცოდნა რეგიონებში ჩავიტანოთ და ეს ცოდნა მივაწოდოთ ოჯახის ექიმს, რომ ოჯახის ექიმმაც ძალიან კარგად და სწორად იცოდეს თავისკივილის მართვა. სწორი მკურნალობა არის კლინიკური დიაგნოზი. სწორი მკურნალობა მოიცავს ავადმყოფის განათლებას და სწორი მკურნალობა შეიცავს შაკიკის სპეციფიური წამლებით პროფილაქტიკურ მკურნალობას. ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ბატონი ზაზაკაც არავა არის ჩვენი დიდი მეგობარი მრავალი წლის მანძილზე და შესაბამისად მაყურებელი იცნობს დამოკიდებულება, რომელიც ახლა მან გაგვიზიარა, ეს არის ნაწილი იმ ნევროლოგიური ცოდნისა, რომელსაც ფლობს ქართული საზოგადოება
და მნიშვნელოვანია რომ ასეთი დამოკიდებულება გვაქვს ყველა მიმართულებით ნევროლოგიაში, ხომ ასე აქ? იცით რა, მე უსოში ჩვენ ვეცადეთ ნევროლოგები, ნევროლოგია საერთოდ მინდა ორი სიტყვით გითხრათ. ჩვენ ქვეყანაში პატიცემული დარგი არ არის, სამწუხაროდ. მე თქვენ არ გულისხმობთ ქალბატონო მარი და ნევროლოგიის ჯანმრთელი ტვინი არის ჯანმრთელი საზოგადოების წინაპირობა. და ჩვენ ქვეყანაში ესე არ განიხილება. და ამიტომ ნევროლოგები თვითონ გადავწყვიტეთ რომ ცოტა გაგვეხსენებინა რომ ჩვენ პრობლემას ჩვენთვის კი არ წარმოვადგენთ, ქვეყნისთვის არის პრობლემა ჩვენი დაავადებები და ჩავატარეთ ნევროლოგთა კავშირის პირველი კონგრესი, რომელიც აი მთელი საქართველოს თქვენ ეკრანზე მე მგონი საკმაოდ კარგად ჩანდა, ვეცადეთ რომ მოგვეყარა თავი ყველა რეგიონიდან ნევროლოგებისთვის და ისინიც ისეთი ენთუზიაზმით გამოგვეხმაურნენ, რომ მე სიმართლე გითხრათ არც წარმომედგინა, რომ ასე მოწყურებული იყო ნევროლოგი ცოდნას და ინფორმაციას. საერთოდ ნევროლოგი თუ ხდები, ესე იგი ინფორმაცია და ცოდნა გინდა. მაშინ სხვა შემთხვევაში ამ ურთულეს დარგს არ აირჩევ და აი ჩემი ყველა კოლეგა, ვინც აქ იყო, მე უბრალოდ სიხარულით მინდა ამას ხაზი გაუსვა და ამასთან ერთად ჩვენ შევეცადეთ, რომ აი წარმატებული ქართველი ნევროლოგები, რომლებიც ძალიან წარმატებით საქმიანობენ დასავლეთში, ისინიც მოგვეწვია ამ კონგრესზე და ეს კონგრესი იყო გართული ქართული ევროპული ქართული და რეალურად ქართული ნევროლოგიის ესე თქვა თანაარსებობის გამოვლენა. ჩემი აზრით ეს ძალიან სწორია, იმიტომ რომ ჩვენ ჯობია ჩვენი წარმატებული თანამემამულებისგან ვისწავლოთ და ისინი დაგვეხმარონ, ვიდრე თქვა უცხოელები, რომლებიც აი იმ სპეციფიკას, რომელიც ჩვენთვის ძალიან ნაცნობია და საქართველოს ბევრი თავისი სპეციფიკა გააჩნია ყველაფერში. აი იმას ის უცხოელი ვერც გაიზიარებს და ვერც ისე ჩაებმევა ჩვენი პრობლემატიკის გადაჭრაში. და ამ შემთხვევაში აი ეს ჩვენი კოლეგები, რომლებიც გვეწვიან, თქვენ ალბათ მათ წარმოადგენთ, ეს იყო ბატონი ზაზა, ქალბატონი მაია პატარაია, ეს იყო არის ვენის უნივერსიტეტის პროფესორი ნევროლოგი, ძალიან წარმატებული ეპილეპტოლოგი, რომელიც ეპილეფსიის ქირურგიაში ძალიან აქტიურად მონაწილეობს ამ პროცესების დაგეგმაში, ბატონი ზურაბ ნადარეიშვილი, ეს არის არჩეული იყო თქვენ სიუჟეტის იყო და მინდა მე ავხსნიო კიდე ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, შეიძლება თქოს ეს სიტყვა შეიძლება ბატონ ზაზას არ მოეწოდეს, მაგრამ ძალიან დიდი მეცნიერი ბატონი ზაზა კოკაია. ის არის ნეირომეცნიერი, რომელიც ნეირობიოლოგიის, ასე ვთქვათ, ძალიან აქტუალურ პრობლემებზე ძალიან წარმატებულად საქმიანობს. მე მგონი თქვენ ამას აჩვენებთ ჩემზე კარგად. მაყურებელი ამას ყველაფერს ნახავს. თეა, სულ რამდენი წუთი უნდა გადავდოთ რეკომენდაციები, მაყურებელი გვერდება და ერთად უპასუხოთ. დილამშვიდობისა გისმენთ? გამარჯობა ქალბატონო მარი, მივესალმები თქვენ სტუმარს. ესეთი შეკითხვა მაქვს. 35 წლის მამაკაცია. და გავუკეთეთ თავის ტვინის სპირალური კომპიუტერი ტომოგრაფია და აღმოაჩნდა უცებ სამსახურში გახდა ცუდად. და ეს გავაკეთე სპირალური კომპიუტერის გამოკვლევა და დაუდგინდა თავის ტვინის გაზამავალი იშიმური ტიპის მოშლა. და კურნალობდი ნევროლოგთან. ნუ ეხლა ნორმალურად არის, მაგრამ რის ნიშანი უნდა იყოს თავიდან 2 დღე ვაძლევდი ბროწეულის და ჭარხლის გამონაწყოს წვენს. დიდი ჭიქებით და ამას ვაბრალებდი და კიდევ აღმოაჩნდა ორი მხრივ ჰაიმორის გულში ლორწოვანი შეშუპებული. მარცხნივ ვერტელარულ კედელზე ისახება მომრგვალო ფორმის 8 სანტიმეტრის ზომის ბლანტი შიგთავის მქონე კისტოზური წარმონაქმნი. ეთმოიდური სინუსში ისახება სითხოვანი გამონაჟონი. და გთხოვთ მიპასუხოთ ამაზე ორიოდით. კი ბატონო, დიდი მადლობა შეკითხვისთვის. ამ შემთხვევაში ქალბატონი გვეკითხება ეს რამდენიმე საკითხი ერთდროულად. ანუ დანამატი წიაღების, ანუ ცხვირის დანამატი ხრუების დასკვნა წაგვიკითხეთ ჩვენ ახლა როგორც მივხვდით, ეს შეიძლება იყოს გადატანილი რესპირაციული ინფექციის შედეგად, ან თქვათ ქრონიკული ალერგიული რინიტის, ანუ ყველა შემთხვევაში ეს არის წინამორბედი მოვლენების გამოძახილი. არის თუ არა ეს კავშირში მაგალითად თავის ტვინის რასაც იშემიური, ანუ გარდამავალი იშემია და რასაც ქალბატონი ბრძანებს, არ ერთმანეთთან კავშირში არ უნდა იყოს. უბრალოდ პაციენტს 35 წლის, აი ეს არის ძალიან საყურადღებო ახალგაზრდა ასაკში ქონდა გარდამავალი იშემური შეტევა. ქალბატონი ბრძანებს, ასე ვთქვათ, იმ მონაცემებს, რაც მან მიიღო ექიმებიდან, ცუდი მძიმე მდგომარეობის, რომ მძიმე ეს იყო გარდამავალი, რაღაცა გონების დაკარგვის ეპიზოდი იყო, მე როგორც მივხვდი, შეფასების შედეგად. უბრალოდ ნევროლოგთან ერთად უნდა მოიძიონ ახალგაზრდა ასაკში ინსულტის შესაძლო მიზეზები, იმიტომ რომ ინსულტისთვის და გარდამავლის შეტევისთვის, გარდამავლის შეტევა არის ინსულტის წინა, ასე ვთქვათ, პირობა. ცოტა ადრეა, ცოტა მე გულისხმობ ასაკობრივად. ამიტომ შეიძლება ბროწეულის და ჭარხლის წვენს. ეს აბსოლუტურად გამორიცხულია. აბსოლუტურად გამორიცხულია, რომ რაიმე მასეთმა, რო ეთქვა, რომ ბევრი დალია, ბევრი სიგარეტი მოწია, მაშინ კიდევ ეტყოდი, რომ ნამდვილად ბევრი ალკოჰოლი გაქვთ თქვენ მხედველობაში დალია რასაკვირველია. დალია ამ შემთხვევაში ალკოჰოლს გულისხმობ და ბევრს, თორე მცირე
მცირე ზომით αλკოჰოლი გვიცავს პრობლემებისგან ხანდახან. დიახ, ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ ვურჩევთ, რომ კვლევები ოღონდ ისეთ არის მარტო ტომოგრაფიის გადაღება, არ ამ შემთხვევაში ჭირდება ის კვლევები, რომლებიც შეიძლება ეს ყოველთვის არ ხდება, მივაკვლიოთ ახალ და ასაკში გარდამავალი შემირშეტების მიზეზს. ეს სრულიად სხვა საკითხია, ვიდრე გადაღება მხოლოდ და მხოლოდ. რა თქმა უნდა, თეატ, მოდი გავაგრძელოთ. რა გაქვს შენ დღევანდელი თემისთვის მომზადებულით? დღევანდელი თემისთვის მოვამზადე, ანუ რამ შეიძლება შეგვიფერხოს ფიზიკური აქტივობა, იმიტომ რომ ცნობილია, რომ თუ ფიზიკური აქტივობა შეიზღუდა, ეს ავტომატურად ნიშნავს სოციუმის შეზღუდვას და ავტომატურად ნიშნავს ჩვენი შემეცნების დარღვევასაც. ამიტომ ვეცადოთ ყველა ასაკში და ყველა სიტუაციაში დავრჩეთ ფიზიკურად აქტიურები. ეს არ ნიშნავს მხოლოდ ვარჯიშს, ეს ნიშნავს ყოველდღიურ ფიზიკურ აქტივობას, თვითმოვლას, სახლის საქმის გაკეთებას, ეზოს მოვლას და ასე შემდეგ. ხანდახან გვაქვს ხოლმე სიტუაციები, როდესაც ეს არის ტექნიკურად რთულად გასაკეთებელი, იმიტომ რომ მოძრაობისას გვაქვს ხარვეზი. მაგალითად, ძალიან ხშირად მოძრაობა ერღვევათ ადამიანებს, რომელთაც ვერ იმორჩილებენ ტერფს. ეს არის შესაძლოა გადატანილი ინსულტის გამო, შესაძლოა პერიფერიული ნერვის დაზიანების გამო, მაგრამ გვაქვს ჩამოვარდნილი ტერფი, ეს შეიძლება იყოს კუნთების სისუსტე, ინერვაციის დარღვევა და ასე შემდეგ და სიარულის დროს ადამიანი როგორც წესი ფეხს შეიძლება რომ გამოსდოს რაღაცას, ეს არის ვარდნის მიზეზი. მიათრევს ფეხს, დიახ, ანუ აი ეს მოძრაობა, დორსფლექსია, ანუ ზევით წამოღება ტერფის, ანუ ჩვენსკენ მოხრა არის გართულებული, ეს შეიძლება გახდეს ვარდნის მიზეზი და ადამიანი შესაბამისად ცდილობს, რომ მოძრაობა აირიდოს. დღეს მინდა მარტივი ხელსაწყო შემოგთავაზოთ, რომელიც ამ პრობლემას მეტნაკლებად მოაგვარებს. რა თქმა უნდა, ამისთვის არსებობს სპეციალური ორთეზიც, მაგრამ ის არის ცოტათი მყარი და ყველა პაციენტს არ შეუძლია მისი გამოყენება. ამიტომ მე ავიღე ფრიცი, ჩვეულებრივად, ანუ მისი რბილი ნაწილი და ეს მყარი ან კბილებიანი ნაწილი და ვიქცევით შემდეგნაირად. ანუ თითებთან ავიღეთ, გავზომეთ და დავაფიქსირეთ, ანუ ცოტა უფრო გრძელი ავიღეთ რბილი ნაწილი და საფიქსაციოდ გამოვიყენეთ მყარი ნაწილი. ანუ ფეხის ზომის შესაბამისად ეს დავაფიქსირეთ. შემდეგი ფრიცის რბილი ნაწილი ავიღეთ დაახლოებით გოჯების დონეზე და ასევე დავაფიქსირეთ, უბრალოდ ეს ფიქსაცია შეგვიძლია ცოტა გვერდით გავაკეთოთ და გვაქვს მესამე საფიქსაციო ზოლი, რომელიც ორ ამ ზონას დააფიქსირებს და ჩვენი ამოცანაა, რომ ხელოვნურად დავაკავშიროთ, ანუ ტერფი დავაფიქსიროთ უბრალოდ წამოწეულ მდგომარეობაში, ძალიან მარტივად, სახში არ არის აუცილებლად ძალიან კარგად ხელსაქმე ვიცოდეთ, რომ ეს გამოგვივიდეს და დავჭიმეთ ისე, სადამდეც ეს არის ჩვენთვის უმტკივნეულო, დაახლოებით ვცდილობთ, რომ 90 გრადუსზე დავაფიქსიროთ და შესაბამისად აი ხა მე ვცდილობ რომ ტერფი მოვადუნო, ხედავს ჩვენი მაყურებელი, რომ არ ჩადის ტერფი, შესაბამისად მოძრაობის სტერეოტიპი ოდნავ შეიცვლება, ანუ მუხლიდან გამოვა მოძრაობა უფრო ვიდრე ტერფზე ზეწოლით, მაგრამ ეს გვაძლევს საშუალებას იმისა, რომ ადამიანი არაფერს წამოედოს და არ წაიქცეს. ეს ხელსაწყო აგაცილებთ ვარდნას, მაგრამ არ აგაცილებთ ტერფში შეშუპებას. ამიტომ, როდესაც გექნებათ საშუალება, უნდა წამოწვეთ ფეხი მაღალი მდებარეობით და ან თქვენ, ან ოჯახის წევრმა აუცილებლად დაამუშავოს. ანუ აი ეს მოძრაობა, რომ შეშუპება ავირიდოთ თავიდან, მაგრამ მოძრაობის საშუალებას მოგცემ და შეძლებს დაგვარად გაგააქტიურებთ. ჩვენ კიდევ ერთი სიუჟეტი გვაქვს, როგორც ქალბატონმა მარინამ ბრძანა, კიდევ ერთი სტუმარი გვყავდა ამ კონგრესზე, ქართველი უცხოეთში მოღვაწე. მოდით ნახოთ ეს მასალა. ძალიან დიდი მიღწევებია განსაკუთრებით უკანასკნელ 2 წელიწადში მწვავე ინსულტის მკურნალობაში და მძიმე მწვავე ინსულტის მკურნალობაში. ანუ ტვინის ერთ-ერთი ძირითადი არტერიის დათრომბით დაზიანებულ ინსტიტუტებში. ამ დროს პირველ რიგში მიეცემა ქსოვილოვანი პლაზმინოგენის აქტივატორი, ეგრეთ წოდებული თრომბოლიტიური თერაპია. ხდება ახალი კათეტერების საშუალებით ამ თრომბის გამოხსნა, ასე ვთქვა და არტერიის გახსნა, უფრო სწორი ტერმინი იქნებოდა. არის ეგრეთ წოდებული ვაკუუმ ექსტრაქტორის ტიპის, ანუ
ნეგატიური წნევით და შეწოვის თრომბის და მეორე არის ეგრეთ წოდებული stent retriever-ები, რომელიც კარდიოლოგიური სტენტებისგან განსხვავდება. ამ შემთხვევაში სტენტს არ ტოვებენ ტვინში, სტენტი მოდის თრომბთან ერთად და თუ ეს განხორციელდა პირველ 6 საათში, გამოჯამრთელების შანსი 3 თვით თავზე, ანუ დამოუკიდებლად სიარულის, დამოუკიდებლად ფუნქციონირების თითქმის 3-ჯერ უფრო მეტია. 20 წელია უკვე რუტინულ პრაქტიკაში, ამაში ახალი არაფერი არ არის, ახალი ის არის, რომ რაც შეიძლება სწრაფად და აი როგორი ლოჯისტიკური გამოგონებები დავნერგოთ იმისათვის, რომ რაც შეიძლება შევამციროთ ეს თერაპიული ფანჯარა. აი ეს არის ახლა მიზანი. ევროპული რევოლუციური კლინიკური გამოკვლევა, რომელიც აჩვენებს შესაძლებელი იქნება მალე 24 საათში, ამერიკული გამოკვლევაც შეჩერდა ამის გამო და საბოლოო შედეგები არ არის ცნობილი, მაგრამ რაღაც არის იმის ნიშნები, რომ ოპტიმიზმი უნდა ქონდეს, რომ 24 საათამდე შეგვეძლება მძიმე ინსულტების კურნალობა. პრევენცია, რა თქმა უნდა, პირველადი პრევენცია, რომელიც ისევ ჩვენ ერთად უნდა ვიმუშაოთ ამაზე, რომ რაც შეიძლება შევამციროთ თამბაქოს წვეულთა რაოდენობა. თამბაქოს წევა ნებისმიერ პრევენციულ მედიკამენტთან შედარებით უფრო ეფექტურია და დაახლოებით 50%-ით ამცირებს მხოლოდ დანებება ინსულტის რისკს და ინფარქტის რისკს. აუცილებლად ფიზიკური ვარჯიში, წონის დაკლება, დიაბეტის პრევენცია, ჰიპერტონიის პრევენცია და აი ეს ერთად პირველად პრევენცია და ამაზე ძირითადად რა თქმა უნდა თერაპევტებმა და ჩვენმა სხვა კოლეგებმა უნდა იმუშაონ. ყველამ ერთად უნდა ვიბრძოლოთ რაც შეიძლება სწრაფი დანერგვისათვის თრომბოლიზიური თერაპიის პირველ რიგში და მასთან ერთად ენდოვასკულარული თერაპიის და აი აქ ყველა ჩვენი ექიმების გაერთიანება არის საჭირო და იმედია რომ მალე დანერგილი იქნება სისტემურ პრაქტიკაში. ჩვენ მაყურებელს შევახსენეთ ამ ისტორიით ბატონი ზურაბის მეშვეობით ის რჩევები და რეკომენდაციები, რომელიც ინსულტის პროფილაქტიკას უკავშირდება. მე მინდა დავამატო ქალბატონმა ბატონმა ზურაბმა 2016 წელს მიიღო ჯონს ჰოპკინსის, ეს არის უზარმაზარი სისტემა ჰოსპიტალების, თქვენ არ გესწავლებათ, საუკეთესო კონსულტანტი ექიმის წოდება ამერიკის შეერთებულ შტატებში. ის არის საუკეთესო შედეგებით ინსულტის მენეჯმენტის თვალსაზრისით. ის არის ძალიან დიდი და სერიოზული სპეციალისტი ინსულტის კურნალობისა, მეგულისხმობ აი მწვავე პერიოდში და ჩვენ ეს ჩვენთვის ყველაფერი, რასაც ბატონი ზურაბი ბრძანებს, არის სიურეალიზმი საქართველოს რეალობისთვის, მაგრამ იქნება აი ჩვენი კოლეგების თანახმარებით იმ სიურეალიზმს ცოტათი მაინც მივუახლოვდეთ. იმიტომ რომ ჩვენ ახლა ქონდა საშუალება ბატონ ზაზას მოусმინეთ, რომელიც თავის ტკივილის მართვაში ევროპაში ყველაზე მაღალი რანგის ფიგურა. ბატონ ზურაბს მოусმინეთ, რომელმაც საუკეთესო ექიმის სტატუსი მოიპოვა ამერიკის შეერთებულ შტატებში. კიდევ ველოდება მაყურებელს ერთი სიუჟეტი, თუმცა მე მინდა დაუბრუნდე დაავადებებს, რომელზედაც ჩვენ არ გვისაუბრია ჯერ. თქვენ ბრძანეთ, რომ არის დაავადებების ჯგუფი, ან შეიძლება ეს ჯგუფი არ არის სხვადასხვა ტიპის დაავადება, რომელთა დამსახურებითაც ჩვენი შემეცნების ფუნქცია ზარალდება. რომელი დაავადებებია? მე მოგეხსენებ ძალიან მოკლედ. ერთი არის დიდი ქოლგა ნეიროდეგენერაციები, ანუ ტვინის გადაგვარება, ასაკობრივი გასაგებად რო ვთქვათ, ისი ყველაზე ცნობილი წარმომადგენელი ამ დაავადების არის ალცჰაიმერის დაავადება. რომელზედაც არაერთხელ გვისაუბრია. ვიცით როგორ ყველასთვის უკვე ნაცნობი სახელი ალცჰაიმერის დაავადება. და არის ასევე უზარმაზარი ჯგუფი, ეს არის ინსულტები, რომლებიც ინსულტი სხვადასხვანაირია. ისინი იწვევენ სხვადასხვა ტიპის დაზიანებას, სიზარღვამას, თავის ტვინის, რომელიც ბოლოს ძალიან დიდი ალბათობით მიგვიყვანს შემეცნებითი უნარების დაქვეითებისაკენ. აი ეს თემა მინდა რომ გავშალოთ. ძალიან მნიშვნელოვანია, ჩვენ ინსულტზეც ხშირად ვსაუბრობთ. ინსულტის შემდგომ რეაბილიტაციაზე ვსაუბრობთ. ინსულტის პროფილაქტიკაზე, ცალკე ვსაუბრობთ ჰემორაგიული შემივ და ასე შემდეგ. ყოველთვის ვსაუბრობთ, მაგრამ აქ სულ სხვა საკითხებით ჩნდება. ინსულტით დაზარალებული ჩვენი შემეცნება. აბსოლუტურად განსხვავებულ მდგომარეობაში აყენებს ადამიანს. თქვენ თავიდან ძალიან კარგი ფრაზა გამოიყენეთ შესავალში. შემეცნება არის ის, რაც გვაქცევს ადამიანად. ანუ გამოდის, რომ ჩვენი სახე რომ შევინარჩუნოთ, ჩვენ გვჭირდება შევინარჩუნოთ შემეცნება დიაგნოზის მიუხედავად. ამიტომ ინსულტი შეიძლება იყოს თუ არა ისეთი მდგომარეობა, როდესაც დიახ თავის ტვინში არის ასეთი ტიპის დაზიანება და ჩვენ ამას აღვიქვამთ სწორედ შემეცნების დარღვევით, შემეცნების დაქვეითებით. ინსულტის ტიპები არის, აი მაგალითად დიდი ზომის ინსულტი, რომელიც ვითარდება მარცხენა ჰემისფეროში, ის ჩვენ ერთ წუთში ადამიანს
ყველას ჯვარი გწერია, გვაქცევს, მიგვაახლოვებს ირუთხთა. მეტყველება გაგვიჩერდება, ხელფეხი გაგვიჩერდება და ფუნქციას კარგავთ. აი ვიყავით ადამიანი და ენა ჩაგვივარდა და მარჯვენა ხელფეხი გაგვიჩერდა. ეს ნორმალური მდგომარეობა და ასეთები შეიძლება დარჩეთ, თუ ეს დიდი ტერიტორიის ინსულტია. თუ ეს პატარ-პატარა ზომის ინსულტებია, აი პატარ-პატარა ზომას ახლა ტვინი, აი რომ წარმოვიდგინოთ პატარ-პატარა ზომის, თუ ესეთი პატარა ზომის ბევრია, ისიც მიგვიყვანს ოღონდ ნელ-ნელა შემეცნების დაქვეითებასთან. აი ეს მინდა ზუსტად განმარტოთ. როდესაც დიდია რაღაც დაზიანება. აი დიდი რაც ბატონმა ზურაბმა მგანა, რომ ის დიდია და უცებ ვითარდება. და თან ჩანს ხილული. ის ჩანს და აი ეს 2-6 საათი ახლა 24-მდე ლაპარაკი რომ აი მას დროზე, იმიტომ რომ ტვინი რაც უფრო მეტი დრო გადის ტვინის დაზიანებიდან, მით უფრო ნაკლებია შანსი ამ დაზიანების აღდგენის. იმიტომ რომ კიდევ ჩვენ დავიწყოთ ტვინს არ აქვს უნარი ჟანგბადით, ასე ვთქვათ, მოიმარაგოს ქსოვილი. ამიტომ სწრაფად უნდა აღდგეს სისხლის მიმოქცევა. აი ეს დრო არის ტვინი, აი ესე ვთქვათ, პირდაპირ ასეთი არის ინგლისურში ძალიან კარგი, ანდაზასავით არის. ეს არის ამ სიტუაციაში, როდესაც დიდი ინსულტია, დიდი თუ რაღაცა გარკვეული ზომის, რომ ჩქარა აღდგეს სისხლის მიმოქცევა. აი პატარ-პატარა უბნები. აი პატარ-პატარა უბნები, ეს არის პატარ-პატარა უბნები, ანუ სისხლის მიმოქცევის ქრონიკული ან პატარა ზომის, ვთქვათ, ინსულტები, მათი ზომით არიან პატარა. ადამიანი ამას როგორ აღმოაჩენს? ადამიანი შეიძლება, აი ახლა ესეთ რა შეასაქმე, შეიძლება იგრძნოს, ვთქვათ, აი ცოტა ხანი, ვთქვათ, 2 დღით დაუბრუნდეს ხელი, მერე გაუვაროს. ან ვთქვათ, რაღაცა ერთი თვითონ ალაგდეს, ხო? აი ქალბატონმა მძადა, გარდამავალი ისემია იყო, ვთქვათ, მეტყველება გაუჩერდა, ალაგდა. და აი ესეთი თუ რამდენიმე გამეორდება, რამდენიმე როგორ ხშირად, ეს ვთქვათ, მიგვიყვას ბოლოს და ბოლოს შემეცნების დაკვირვება. კიდევ უფრო უარესი არის მუნჯი ინსულტები. როდესაც თქვენ არაფერი არ გაწუხებთ, აი თქვენ, ხო, არაფერი არ გაწუხებთ, ერთ დღეს არაფერი არ ხდება. თქვენ ხართ ჩვეულებრივ და თანდათან მეხსიერება გიქვეითდებათ. ისეთი სწრაფი აღარ ხართ, შენელებული ხართ, ემოციურად თითქოს ჩლუნგდებით, მარტივდებით. აი, ემოციური ჩვენ ხო რაღაცა გაღარიბებას რომ ეძახით. გაღარიბდებით და დაჩლუნგდა ადამიანი. და ამას ასეთ ადამიანს, ოღონდ მწვავე ეპიზოდი, რასაც ბატონი ზურაბძარებს, უცებ კატასტროფა ხდება, არ გვახსენებთ. იმიტომ არის მუნჯი. მუნჯი. აი, გადაუღებთ ასეთ ადამიანებს, თქვა დღეს მადლობა ღმერთს საქართველოში ბევრად მეტია გადასაღები აპარატი, ვიდრე ჩვენ გვჭირდება. მაგნიტურ რეზონანსულ ტომოგრაფიას მე ამ შემთხვევაში ხაზს უსვამ და აღმოჩნდება რომ ტვინის ღრმა სტრუქტურებში, ანუ სიღრმეში არის უამრავი პატარ-პატარა კერა. ისემი, ზოგი პატარა სისჩაქცევის კვალი, ზოგი პატარა ისემიური ინსულტის კვალი, ზოგი რაღაცა კიდევ უფრო ნაკლები ხარისხის ისემის და შენი თველი ღრმა სტრუქტურები არის დაზიანებული. და ეს ღრმა სტრუქტურები არის ის, რაც ერთმანეთთან აკავშირებს სხვადასხვა ტვინის უბნებს. ამას ქვია გეწოდებული მცირე არტერიების დაავადება, რომლის მიზეზი შეიძლება იყოს ჰიპერტონია, რომელსაც თქვენ თქვათ ვემკურნალოთ. შეიძლება იყოს შაქრიანი დიაბეტი. აი წყლსიძარღვს აზიანებს. და შეიძლება ეს არაფერი არ ქონდეს და დღეს უკვე ლაპარაკია რომ იყოს შეიძლება სისხლძარღვის კედლის ენდოთელიუმის დაზიანება, რომელიც ასაკთან ერთად ადამიანს თურმე ყველას ემართება. ეს რეალურად ჩვენ რატომ შევიმეცნეთ დღეს, იმიტომ რომ ჩვენ დღეს უკვე შეგვიძლია ადამიანის ტვინი დავინახოთ სიცოცხლეში ყველა ასაკში. მე გულისხმობ დავინახოთ ნეიროგამოსახვით, ხო, ადრეს არ იყო. მე როდესაც დავიწყე ექიმო, მანდ ამაჩნდა გაგვეკვეთა ზონა გვენახა, რა ხდება ტვინში. ეხლა ეს არ არის. და აღმოჩნდა, რომ ტვინს ბევრად მეტი პრობლემა წარმოექმნა, ვიდრე თქვათ ჩვენ გვეგონა. აი ეს ნელ-ნელად, აი შემპარავი ისემია ქრონიკული იწვევს ასევე კოგნიტური უნარების დაქვეითებას. ეხლა ასაკში რა ხდება? შემეცნებას, ხო, შემეცნებით. ასაკში რა ხდება? ყველა ადამიანს შეიძლება, ყველას, ნუ ხო, იმიტომ რომ ჩვენ ასაკი გვემატება, შეიძლება დაემართოს სისხლის მიმოქცევის უკმარისობა, ასე რომ ვთქვათ ხალხურად და შეიძლება დაემართოს ასაკობრივი ტვინის ატროფია. და უმეტეს შემთხვევაში ესენი თანაარსებობენ. თქვენ არ გაგიგეთ ადამიანი რომ არ დიაბეტი ქონდეს, არ წნევა ქონდეს, ნუ არაფერი არ ქონდეს. იშვიათია. ამიტომ ასაკში ეს ორივე ფაქტორი შეიძლება ერთად იყოს და ამ ჩვენ ტვინს, რომელიც ძალიან ძვირფასი ორგანოა, ორივე თავს დააცხრეს. და ამიტომ მისი შემეცნებით უნარი კიდევ უფრო დაქვეითდეს. ამიტომ რა უნდა გავაკეთოთ ჩვენ? მე ხა ეს რაღაცა დრამა არის, რომელსაც თავს ვერ და თავარი კითხვა ჩვენი გადაცემის. ამიტომ რა აი ეს პრევენცია, პრევენცია მე მგონი ყველა მიცის, უკვე არ არის საჭირო ექიმობა. ანუ რისკ ფაქტორების თავიდან მოშორება. თქვენთან გადმოვალავთ ჯანსაღი ცხოვრების წესი ქალბატონო. ეს არის ის, რაც უნდა ყველამ დავიცვათ.
რომ არ მივიდეთ იმ მდგომარეობაში. ეს არის კვება, ეს არის ფიზიკური აქტიურობა. ამიტომ ფიზიკური აქტიურობა ააქტიურებს ნეირონული წრეების მუშაობას. ზომიერად ალკოჰოლის მიღება, აი ზომიერად. მე არ ვამბობ, რომ არავითარ შემთხვევაში არ უნდა მიიღოთ ალკოჰოლი. წონა, თამბაქოზე უარის ხმა. თამბაქოზე არც ვლაპარაკობ, ქალბატონო, მაგრამ თამბაქო უნდა დავივიწყოთ. ამაზე მე მგონი არც უნდა ვილაპარაკოთ. შეიძლება 25 წელიწადში გაერთო ცოტა ხანი და ის უნდა დავივიწყოთ და შემდეგ კიდე მე ერთს ვიტყვი, აი რაც ძალიან მნიშვნელოვანია. აუცილებლად სანამ ადამიანი სუნთქავს, მან უნდა ტვინი ავარჯიშოს და ტვინის ვარჯიში არის ახალი ამბის გაგება. ჩართულობა ინფორმაციაში. თუ ჩვენ ასაკში მოვინდომებთ რაღაც ახლის სწავლას, ზოგი ენას სწავლობს, ზოგი ხატვას იწყებს. აი ეს არის ის, რომ ის გაკმაყოფილი წრეები კი არ ტრიალებს ტვინში, სადაც ინფორმაციას, აი რაღაც ახალს ეძებს და ტვინს უზარმაზარი რესურსი აქვს. მე მარტივად გეტყვით, ერთი ჩემი კოლეგა ჩამობრინდა გუშინ თურქეთიდან. არის ძალიან ცნობილი ნეიროქირურგი ეზერგილი, აშარღაილი თურქულად. ის არის აი გურუ ნეიროქირურგის, ეს 92 წლის. ოპერაციას არ აკეთებს, მაგრამ მთელი დღე მუშაობს ახალგაზრდებთან ერთად, ისევე როგორც ისინი. ის მისი ტვინი არ არის 92 წლის. ამიტომ ეს არის ცხოვრების წესი. და თუ ჩვენთან არის რომ აი დაიღალა და დაისვენოს, არაფერი დასვენება ტვინს არ ჭირდება. დამიჯერეთ. ჩვენ ახლა კიდევ ერთი სიუჟეტი გვაქვს და კიდევ ერთ ჩვენ თანამემამულეს, რომელიც წარმატებულია უცხოეთში, მოусმენთ ნევროლოგიის ჭრილში. ეს ერთ-ერთი ყველაზე თანამედროვე და ახალი მიმართულება არის და მიზნად ისახავს, რომ ინსულტით დაავადებული პაციენტების მოგვიანო სტადიაში, მათში როდესაც ხდება მათი ფუნქციების რეგენერაცია, გამოვიყენოთ ჩვენ ის მიდგომები, რომლებიც საშუალებას მისცემს ეს აღდგენითი პროცესები გააძლიეროს. სწორედ ღეროვანი უჯრედებს გააჩნიათ ის პოტენცია, რომლის საშუალებითაც ჩვენ ვიმოდოვნოთ მომავალში შევძლებთ იმ ბუნებრივად არსებული რეგენერაციული პროცესების გაძლიერებას, რაც ტვინში ფუნქციონირებს. ღეროვანი უჯრედების ფუნქციები რეალურად მრავალმხრივი არის და მათ შეუძლიათ ძალიან სხვადასხვა ტიპის გავლენა მოახდინონ ამ რეგენერაციულ პროცესებზე. ეს იქნება ახალი ნეირონების წარმოქმნა და დარღვეული ნეირონული რკალების აღდგენა, თუ ეს იქნება თქვათ იმ ტროფიკული ფაქტორების გამოყოფა, რომლებიც ასევე შეუწყობენ ხელს გააძლიერონ პლასტიკური ცვლილებები, რაც აუცილებელია აღდგენითი პროცესებისთვის. ასევე ნევრულღეროვან უჯრედებს შეუძლიათ იმოქმედონ იმ იმუნურ უჯრედებზე და იმუნოინფლამაციაზე, რაც განუყოფელი ნაწილი არის ტვინის დაზიანების და რეგენერაციული პროცესების. ერთ-ერთი მთავარი გზავნილი ის არის, რომ ჩვენ მუშაობთ ღეროვან უჯრედებზე, რომელსაც ვიღებთ ადამიანის კანიდან და შემდეგ ამ ღეროვან უჯრედებიდან ვქმნით ნეირონებს. აი ამ გზით მიღებული ნეირონები ჩვენი ბოლო მონაცემები აჩვენებს, რომ შესაძლებელია გამოიყენო იმისთვის, რომ აღადგინო ვირთაგვაში დაზიანებული ნერვული რკალი. ანუ ჩვენ იღებთ სრულყოფილ ფუნქციურ ნეირონს, რომელსაც შესწევს უნარი არა მარტო განვითარდეს გადანერგვის შემდეგ დაზიანებულ ტვინში, არამედ დაამყაროს სინაფსური კავშირები, რაც აუცილებელია იმისთვის, რომ ნეირონებმა ერთმანეთთან კომუნიკაცია დაამყარონ და აღდგეს დაზიანებული რკალი. უფრო მეტიც ეს ნეირონები, როდესაც პერიფერიულად ვაღიზიანებთ, თქვათ, ცხოველის ცხვირს ან თითს, პასუხობენ ამ გაღიზიანებაზე. ანუ ისინი სრულყოფილად ფუნქციონირებენ ტვინში და ასევე იმ ცხოველურ მოდელებში, რასაც ჩვენ ვსწავლობთ, ამ ტიპის გადანერგვების შედეგად ჩვენ ვაკვირდებით, რომ ქცევითი კომპონენტი, რომელიც განსაზღვრავს დაქვეითებას ინსულტის მერე და აღდგენითი პროცესებზე, გაცილებით ძლიერდება იმ ცხოველებში, რომლებშიც ვახდენთ ამ ტიპის უჯრედების გადანერგვას. და ეს ერთ-ერთი პირველი მონაცემებია იმისა, რომ ეს გადანერგილი უჯრედები რეალურად ხდება მასპინძლის ნერვული რკალების ნაწილი. და ჩვენ ახლა გაგეგმილი გვაქვს ახალი კვლევები, რომლებიც კიდევ უფრო გააღრმავებს ამ ინფორმაციას და თვლით, რომ ეს ერთ-ერთი ის მიმართულება, რომელიც საშუალებას მოგვცემს შევქმნათ ღირებული თერაპიული საშუალებები მომავალში.
ძალიან სასიამოვნოა, როდესაც აი ერთ სივრცეში ჩვენ ვახერხებთ უცხოეთში მოღვაწე და ჩვენს თანამემამულე საქართველოში მოღვაწე ყველა კოლეგას მოუყაროთ თავი და ყველაფერი რაც უახლესია ნევროლოგიაში ერთად მოვისმინოთ. თუმცა მე მინდა ახლა ვისარგებლო შემთხვევით და ძალიან ახალი ინფორმაცია გაგაცნოთ, რომელიც უკავშირდება სწორედ იმ თემას, რომელზედაც ქალბატონი მარინა საუბრობდა სიუჟეტის დაწყებამდე. თუ ჩვენ ლაპარაკობთ ტვინის ჯანმრთელობაზე, მე ყოველთვის გახსენებთ ხოლმე, რამდენად მნიშვნელოვანია ტვინის უზრუნველყოფა გარდა ჟანგბადისა აუცილებელი საკვები ნივთიერებები და ცნობილია, რომ ტვინს ჭირდება გლუკოზა. თუმცა ხაზგასმით ვამბობთ ხოლმე, საზოგადოებაში გავრცელებული აზრი, რომ ტვინს ჭირდება შაქარი. არა, ტვინს შაქარი არ ჭირდება. საქაროზა არ ჭირდება, ტვინს ჭირდება გლუკოზა, რომელიც სულაც არ არის აუცილებელი მივიღოთ საქაროზადან, საკმარისია მივიღოთ ხილისგან, ბოსტნეულისგან, ყველგან, ყველა იმ პროდუქტიდან, რომელშიც არის ნახშირწყალი. საბოლოო ჯამში ჩვენ მივიღებთ გლუკოზას. მაგრამ ქალბატონმა მარინამ გაგახსენეთ, რამდენად მნიშვნელოვანია ტვინის ჯანმრთელობისათვის წყალი და ეს სრულიად ლოგიკურია, იმიტომ რომ სულ ცოტა 70% ჩვენს ორგანიზმში თუ მეტი არა არის წყალი. ამავე დროს ჩვენ ხშირად საუბრობთ ხოლმე ბეჯგუფის ვიტამინების როლზე ნერვული სისტემის ჯანმრთელობაში და ქალბატონი მარინა დამეთანხმება პრაქტიკოსი ნევროლოგი ყველა ამ ცოდნას არა მარტო ფლობს, არამედ ყოველდღიურ რეალობაში იყენებს. ჩვენ გვისაუბრია ომეგა-3-ის მნიშვნელობაზე და ტვინის დაბერების პროცესებზე, ამ კონკრეტულად ცხიმოვანი მჟავის გავლენაზე და ამავე დროს ჩვენ ვიცით, რომ მაგალითად თევზი და ზღვის პროდუქტები არის ყველაზე მდიდარი წყარო, თუმცა ამავე დროს ვამბობთ, რომ თხილი, ნიგოზი, ზოგიერთი პროდუქტი, მათ შორის თქვენ წარმოიდგინეთ სოიოს ზეთი, სელის ზეთი, სელის თესლი, მარცვალი და ასე შემდეგ არის აი ამ ტიპის პროდუქტის შემცველი, მაგრამ მიუხედავად ყველაფრისა, შეიძლება წყარო ბევრი იყოს, დავასახელოთ, მაინც ზღვის პროდუქტები და თევზი არის ყველაზე მდიდარი ამ კომპონენტით. დღეს მე გადავწყვიტე გითხრათ ის სიახლე, რომელიც გამოაქვეყნა ამერიკის გულის ასოციაციამ. ეს არის თითქმის სენსაციური ინფორმაცია, იმიტომ რომ უკანასკნელი წლების მანძილზე მთელი ინდუსტრია კვების გადავიდა ისეთ ცხიმზე, როგორიც არის ქოქოსის კაკლის ზეთი და ცხიმი და აგრეთვე პალმის ცხიმი. სწორედ ბოლო კვლევების თანახმად, რომელიც დაასრულა ამ ასოციაციამ და ძალიან მასშტაბურია, მან თავს უფლება მისცა და მთელ მსოფლიოს სამედიცინო საზოგადოებას მოუწოდა, რომ ძალიან დიდი სიფრთხილით გამოვიყენოთ ეს პროდუქტები. რატომ? იმიტომ რომ ქოქოსის ზეთი, მაგალითად და ქოქოსის ცხიმი, რომელიც ბოლო ხანებში იმდენად უწყინა და პირიქით სასარგებლოდაც კი ითვლებოდა, აღმოჩნდა, რომ იწვევს დაბალი სიმკვრივის ლიპოპროტეინების ეს რთული სახელწოდებაა, მაგრამ ვისაც ერთხელ მაინც ქოლესტერინზე კვლევა ჩაგიტარებიათ, ყველა მიცით, რომ არის მაღალი სიმკვრივის და დაბალი სიმკვრივის მაჩვენებლები, ანუ კარგი ცხიმები და ცუდი ცხიმები, კარგი ქოლესტერინი და ცუდი ქოლესტერინი. და აღმოჩნდა, რომ აი ამ ცუდი ქოლესტერინის დონეს მკვეთრად ზრდის, ანუ აღმოჩნდა ის, რასაც არავინ ელოდა, ამიტომ ამერიკის გულის ასოციაცია გვირჩევს აუცილებლად შევამოწმოთ პროდუქტი, რომელიც არის სხვადასხვა კომპონენტების შერევით მომზადებული და შევაფასოთ, რამდენად დიდია ამ პროდუქტში, მაგალითად ქოქოსის ცხიმის, ან პალმის ცხიმის რაოდენობა, იმისათვის, რომ მისი უსაფრთხოების ხარისხი შევაფასოთ და თუ ჩვენ ცხიმოვანი ცვლის დარღვევა გვაქვს, არა მარტო ზეთის რაოდენობა დავთვალოთ, არა მარტო რძის ნაწარმის მიღებული კვერცხის, ხორცის რაოდენობა, აღმოჩნდა, რომ ამ პროდუქტში, კერძოდ ქოქოსის კაკლის ცხიმში, ისეთივე უჯერი ცხიმები ჭარბობს, როგორც არის მაგალითად ხორცში, ცხიმიან ხორცში, რის გამოც ჩვენ ვიწუნებთ წითელ ხორცს, რის გამოც ძალიან ხშირად არის ხოლმე კრიტიკულად შეფასებული ცხიმიანი რძის ნაწარმი. ამიტომ გაითვალისწინეთ, რომ ანალოგიურია მიუხედავად იმისა, რომ მცენარეული წარმოშობისაა, მაშინ როდესაც ჩვენ შეგვიძლია ზეითუნის ზეთი, სიმინდის ზეთი, მზესუმზირის ზეთი, თავისი შემადგენლობიდან გამომდინარე ავოკადო, აი ესეთი ტიპის პროდუქტები, აღარაფერს ვამბობ კაკლის ცხიმზე, იგივე სოიოს ცხიმზე, იგივე ხორბლისგან მიღებულ ცხიმზე, განსაკუთრებით გაღვივებული ხორბლისგან, ეს ყველაფერი შეიძლება გამოვიყენოთ ჩვენს ყოველდღიურ რაციონში თავის ტვინის დაბერების თავიდან ასაცილებლად. მე ვაშლი უნდა წამოვიყო ქალბატონო მარინა და ავხსნათ მაგიდაზე რატომ არის ეს ნივთები. შემთხვევით არასდროს არ არის ჩვენ სტუდიაში. სწორედ რეკომენდაციები ყოფილა ასეთი. ძალიან საინტერესო კვლევები დაასრულეს ჩვენმა ევროპელმა კოლეგებმა და თქვეს, რომ როდესაც ბავშვს ვაშლს აწვდით, არა მარტო
საჭმელია იგი, ამას გაუსვით ხაზი და არა მარტო თქვა წითელია ან მრგვალია, არამედ უთხარით რომ ის ძალიან გავს მაგალითად გლობუსს. ანუ დედამიწის მოდელს. ისევე როგორც გლობუსს და დედამიწას აქვს ორი ბრტყელი ზედაპირი და იგი ელიფსივით არის, ისევე როგორც ჩვენი დედამიწა. მასაც შეიძლება ვატრიალებდეთ და აი ამ ტრიალში ბავშვს აღმოჩნდა, რომ ერთი პატარა საგნით, საკვები პროდუქტით უქმნით უზარმაზარ წარმოდგენას სამყაროზე. ეს არის შემეცნების ძალიან კარგი ხრიკი. ისევე როგორც მაგალითად, როდესაც ჟირაფით ეთამაშებით ბავშვს ან აჩვენებთ, აუცილებლად უნდა ვისარგებლოთ თურმე შემთხვევით და უთხრათ, რომ კისრის მალების, მიუხედავად იმისა, რომ კისერი ჩვენზე ბევრად უფრო გრძელი აქვს, ისიც ზუმწოვარაა და მასაც 7 აქვს ეს მალა. ამავე დროს უნდა უთხრათ, რომ თუ ჩვენ ცაში ვადევნებთ ფრინველს თვალს უნდა გავიხსენოთ რომ მისი ანალოგიით შეიქმნა თვითმფრინავი ან როდესაც თევზის ყვინთვას ვუყურებთ მისი ანალოგიით შეიქმნა წყალქვეშა ნავი ანუ ჩვენ შეგვიძლია ძალიან მარტივი ნივთებით გადავიდეთ ძალიან სერიოზულ საგნებზე და ვიდრე ჩვენ რამდენი გვაქვს დრო მე მაქვს დრო რომ ქალბატონმა მარინამ ეს ყველაფერი შეაჯამოს შემეცნები ბატონო 3 წუთი გვაქვს ვასწრებთ კითხვებს დიახ. ეხლა მე ერთ რამეს გავაგზავნებ თქვენ ისე კარგად ბავშვზე, ისე კარგად გადახვედით, რომ აი ბავშვმა უნდა შეიმეცნოს. აი სწორედ ჩვენ კონგრესზე ახალგაზრდა ჩემო კოლეგამ მოახსენა მე რომ მკითხო თავზარდამცემი მონაცემები ევროპელი პედიატრი, ბავშვთა ნევროლოგების რომ კატეგორიულად აი ასე უნდა შეიმეცნოს ბავშვმა სამყარო და ჩვენი ბავშვები რას აკეთებენ? რა ასაკიდან უჭირავთ ეს არის დაავადება, თურმე უკვე პრობლემური ეკრან დამოკიდებულება, რომელიც მკვეთრად ამცირებს ბავშვის შემეცნების უნარს. ამცირებს რამე თურმე აი ესეთი ბავშვები და ესეთი ბავშვების რაოდენობა რამდენიათ გავიხედოთ ყველა ოჯახებში. ასეთი ბავშვები ბევრად უფრო ცუდად აბარებენ გამოცდებს ფიზიკაში, ბიოლოგიაში, ლიტერატურაში, მშობლიურ ენაში, ისინი წარმატებულები არიან მხოლოდ კომპიუტერულ მეცნიერებებში. ამიტომ ეს არის პრობლემა მსოფლიოსთვის და აი ესე უნდა შეიმეცნოს ბავშვმა და ძალიან გენიოსმა აინშტაინმა თქვა დიდი ხნის წინ აინშტაინის დროს არ იყო ყველაფერი შემოსული მან თქვა მაშინ, როდესაც ის საქმიანობდა, რომ ტექნოლოგიები ისე განვითარდება, რომ ცოტა ხანში ჩვენ მივიღებთ იდიოტების თაობას. იდიოტების თაობაში ის ნიშნავს გულისხმობს იმას, რომ შემეცნების უნარი ბავშვს ადამიანს აღარ ექნება და აი ეს ეკრანზე დამოკიდებულება უნდა ჩავანაცვლოთ ამით, რომ მშობელმა, პედაგოგმა, გარემომ უნდა შემეცნების სურვილი გაუჩინოთ არა ეკრანიდან, არამედ როგორც თქვენ ბრძანეთ. ამიტომ ეს უნდა დავიწყოთ რომ დაიბადება ბავშვი იქიდან. ჩვენ უნდა ვთქვათ, რომ აქ რამდენიმე ტერმინი, რომელიც თქვენ იხმარეთ, ქალბატონო მარინა, სულაც არ იყო ადამიანის შეურაცხყოფის ან დაკნინების კუთხით, არამედ ეს არის დიაგნოზები, სამედიცინო დიაგნოზები, რომელთა რეალობაც ხშირ შემთხვევაში იდიოტი ვახსენე ეინშტეინის სიტყვები, რომელსაც ეს არ მასწროს არ არსებობდა. წარმოიდგინეთ, მან განჭვრიტა, რომ ეს შემოვა და ჩვენ მივიღებთ თაობას, რომელიც აი დამოკიდებულია. მოდით დაგვისი მოასწრებთ კითხვას გვაქვს დრო. შეკითხვა გვაქვს ესეთი ნეიროფიდბექის პროცედურაზე რას გვეტყვით? ნეიროფიდბექი არის ძალიან სერიოზული პროცედურა, ძალიან მნიშვნელოვანი, ეს არის უკუკავშირი, ბიოლოგიური უკუკავშირი. და არსებობს მთელი რიგი დაავადებები, რომელთა დროსაც ამ მეთოდით კურნალობას ძალიან დიდი წარმატება აქვს, მაგრამ მე ვერ გეტყვით, რომ ჩვენ ძალიან კარგად ვფლობთ ამ მეთოდით, უკუკავშირის მეთოდით კურნალობას. ეს ძალიან სერიოზული სხვადასხვა ტიპის არის ეს ნეიროფიდბექი, დამოკიდებულია დაავადებაზე და ყოველ შემთხვევაში ეს ძალიან მნიშვნელოვანია ყველაფრისთვის. ნუ მე რაკი მეთოდი არსებობს, ეს ნიშნავს, რომ ჩვენ შევძლებთ ამ უკეთესავე უფლოს და შესაბამისად გამოვყავთ. ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან სტუმრობისთვის. ყოველთვის ძალიან საინტერესოა თქვენი სტუმრობა. მაყურებელს შევახსენებ, დღეს ჩვენ ტვინის ჯანმრთელობაზე ვისაუბრეთ და გავერკვიეთ, რატომ შეიძლება დაზარალდეს ჩვენი შემეცნების ფუნქცია და ამ თემაზე გვესაუბრა ნევროლოგი, მედიცინის დოქტორი, თბილისის მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი, თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის პროფესორი ქალბატონი მარინა ჯანელიძე. ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით ხვალ და თქვენი თხოვნით ერთ ძალიან პრობლემურ თემაზე ვისაუბრებთ, რომელსაც ქვია ვასკულიტი. ეს არის სისტემური დაავადება, რომელიც შეიძლება ალერგიაში შეგვეშალოს, შეიძლება კანის ინფექციური დაზიანება გვეგონოს, მოკლედ, ბევრი რამ შეიძლება გვეგონოს, მაგრამ სინამდვილეში შენიღბული იყოს ის დაავადება, რომელზედაც უკვე მოგახსენებთ. ხვალ ამაზე ვისაუბრებთ, ნახვამდის დღესასწაულს გისურვებთ.